რუსეთზე დამოკიდებულების შედეგი კარგად ჩანს ტურიზმის სექტორში. რუსეთის მოქალაქეების სიჭარბე ამ სფეროში შემოსავლის წყაროდ კი არა, ეკონომიკურ პრობლემად იქცა. ოკუპანტი ქვეყნიდან შემოსულები აღარ ხარჯავენ, პირიქით უკვე თავად შოულობენ, ეუფლებიან ბიზნესს, რაც ურტყამს ადგილობრივების შემოსავალს. სხვა ქვეყნებიდან კი მკვეთრად იკლო ტურისტების რაოდენობა. Შეგიძლიათ ნახოთ, ხალხი არ არის. Fizicurat ar aris arvit sqlis eshiniat turis eshiniat realurat khalkhi ar aris Batumis sanapiro tsals gansakutrebulat uchveulot gamoiqureba damsoneblebis simtsires sheuiaragebeli tualitats sheamshnevt tumse qvelaze metat amas turizmis sektorshi dasakmebulebi grdznoben adamianebi vins zapkhulis dadgomas mteli tseli mkholod imistvis elodeba rom momdevno sezonamde ojakhi uzrunalqos დაგვემატა ფრენები რეალურად, როგორც ვიცით, მაგრამ სამწუხაროდ ხალხი არ ჩანს. იმ რაოდენობა, რაც იყო წინა წელთან შედარებით, ვთქვათ, საუბრობ, რა თქმა უნდა. ყავს მომხარებელი ძირითადად სასტუმროებიდან, მაგრამ უბრალოდ ფიზიკურად შეზნოგები არის ცარიელი. უწევს სხვადასხვა აღონიზებების ჩატარება, რომ რაღაცნაირად ჩვენც არ ვიზარალოთ. არა, არა, მუშაობა. წრევანდელ წელს ჯობდა შარშანილი. პანდემიის მიუხედავად. კი. საგზნობლად ჩამცირებული. ფაქტიურად მესამედი არ არის შემთხვევითი შედარებით. Sezonii ar დაწყებულა და უკვე ჩავარდნის პირასა. Garem vaჭრები, ghidebi, მძღოლები, ადამიანები, ვინც წლებია ტურისტებზე მუშაობენ, ამბობენ, რომ წელს ბათუმში იმის მესამედი დამსვენებელიც არ ჩასულა, რაც ბოლო წლებში ნორმად იქცა. Ტურისტების სიმცირეზე საუბრებენ კერძო ბინებისა და სასტუმროების მეპატრონეები, რომლებმაც გასულ წელს შედარებით ფასები დაწიეს, თუმცა ობიექტებს სრულად მაინც ვერ ტვირთავენ. Ამბობენ, რომ წინა წელთან შედარებით შემცირებულია ევროპელი ტურისტების ნაკადი, სამაგეროდ გაზრდილია რუსი ტურისტების რიცხვი. Შემცირებული უფრო არის ევროპელები. Უფრო მეტი არის რუსები, უკრაინელები. ევროპიდან უფრო მეტი იყო ვიდრე წელს. Რუსები ბევრნი არიან, თუმცა ისინი ტურიზმის სერვისით არსარგებლობენ პირიქით. Ისინი თავად იქცნენ მასპინძლებად, ბინები მასობრივად იყიდეს ან წლიურად იქირავეს, ახლა მათ თავადვე აქირავებენ. Ადგილობრივებს წაართვეს არა მხოლოდ უძრავი ქონების ტურისტული ბიზნესი, არამედ გახსნეს კაფე-ბარები და ისინი ერთმანეთს ასაგმებენ. ემსახურებიან რუსულად და რუსულად საუბარს სტუმრებსაც სთხოვენ. Ეს მკვეთრად დაიწყო სარესტორნო სფეროსაც, სადაც შემცირებულ გაყიდვებთან ერთად კლუბებში, ბარებში, რესტორნებში ხალხი სიმცირე განსაკუთრებით ეგრძნობა. დატვირთული არის ისეთი ბარები, სადაც უფრო რუსულენოვანი მაცხოვრებლები დადიან. Ანუ ტურისტებს უკვე ამ ადამიანებს აღარ ეძახით, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ამ ადამიანებმა უკვე ან იყიდეს, ან დიდხნიანი არენდით აიღეს ბინები, ან თვითონაც აქირავებენ უკვე სხვებზე. შესაბამისად ტურისტული ინფრასტრუქტურით უკვე ნაკლებად სარგებლობენ, ან საერთოდ არ სარგებლობენ. Ხალხის უჩვეულო სიმცირეს ხედავს თავად დამსვენებელიც, რომელიც ბათუმის სანაპიროს ყოველწლიურად სტუმრობს. Ახსნა ერთი აქვს. Გაზრდილ ფასებთან ერთად მთავრობას აკრიტიკებენ იმის გამოც, რომ ზღვის დაბინძურების ხარისხზე საჭირო ინფორმაციას მოსახლეობას სათანადოდ ვერ აწვდიან. Შიში ზღვის დაბინძურების საფრთხეზე ხალხში მას შემდეგ გაჩნდა, რაც რუსეთმა უკრაინაში კახოვკის ჰესზე ტერაქტი მოაწყო და შავი ზღვის აკვატორიის საფრთხის ქვეშ დააყენა. Realurat, halki ძალიან ცოტა, იმასთან შედარებით, რაც წინა წლებში იყო. Ალბათ ფასებისგან, ანუ რაც შეიძლება ბათუმში დაგიჯდეს ერთი კვირა დასვენება, ნებისმიერ ადგილას წახვალ, მაგალითად თურქეთში, ეგვიპტეში, ან ევროპაში სადმე და ბევრად უკეთეს მომსახურებას მიიღებ მაგ ფასად და ალბათ მაგით. Და ანუ ეს რომ ყოველი 10 დღეში ერთხელ უნდა გამოეცხადებინათ ეს ინფორმაცია ხალხისთვის საჯარო და გამჭვირვალე ყოფილიყო და მონიტორინგის შედეგები, მაგრამ როგორც ჩანს, მეც უფრო შიგნით, ქვეყნის შიგნით უფრო გავხდა და ვიდრე ქვეყნის ფარგლებს გარეთან. ტურისტები ეს ინფორმაცია ალბათ მიცდომელი იყო. Მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივები და დამსვენებლები იმედგაცრუებას არ მალავენ, აჭარის მთავრობის მეთაურს რადიკალურად განსხვავებული მონაცემები მოჰყავს. თორნიკე რიჟვაძე ამტკიცებს, რომ ბათუმში ერთ-ერთი წარმატებული სეზონია და 4 მილიონამდე დამსვენებელს ელოდებიან. უკვე განხორციელდა 1.200.000-ზე მეტი ვიზიტი, რაც სასიხარულოა და სრულად შეესაბამება იმ გეგმებს და მოლოდინებს, რომელიც ჩვენ გვქონდა. მიმდინარე წარმატებული ტურისტული სეზონის ფონზე, რა თქმა უნდა, იზრდება რეგიონის ეკონომიკა. ასევე მინდა აღნიშნო, რომ მიმდინარე თვის შემოსულობები გასულ წელს ანალოგიურ თვესთან შედარებით გაზრდილია 30%. Სურათი, რომელსაც თორნიკე რიჟვაძე აღწერს, ფაქტია, რომ ამ მონაცემებით რეალობას აცდენილია. Ამას თავად ბათუმელებიც ამბობენ, თუმცა აქვე უკეთესის იმედსაც არ კარგავენ. ჯერ მხოლოდ ივლისია და ფიქრობენ, რომ აგვისტოში ბათუმის სანაპირო დამსვენებლებით გაივსება.